მოგესალმებით. ეთერშია საინფორმაციო პროგრამა ფაქტი. გურიაში განვითარებულ სიახლეებს გიორგი დოლიძე გაგაცნობთ. ჩოხატაურის მუნიციპალიტეტის სოფელ ფარცხმაში წყლის სარეაბილიტაციო სამუშაოები დაიწყო. ნახეთ ჩვენი სიუჟეტი ჩოხატაურით. სოფელი ფარცხმა, რომელიც მუნიციპალიტეტის ცენტრიდან 5 კილომეტრის დაცილებით მდებარეობს, ერთ-ერთი უძველესი სოფელია ჩოხატაურში და 500-მდე კომლი ცხოვრობს. 90-იანი წლების უმოქმედობა, ისევე როგორც ჩოხატაურის სხვა სოფლებს, ფარცხმასაც დაეტყო. დაიკეტა და განადგურდა სოფელში მოქმედი საბავშვო ბაღი და კულტურის სახლი. სოფელმა ახალი ცხოვრება ვარდების რევოლუციიდან დაიწყო. სოფლის განვითარების პროექტით ფარცხმაში რაიონულ ცენტრთან დამაკავშირებელი საავტომობილო გზა, სამედიცინო ამბულატორია და 2 სტადიონი უკვე გაკეთდა. 30 წლის შემდეგ სოფელ ფარცხმაში აღნიშნული პროგრამის ფარგლებში წყლის სარეაბილიტაციო სამუშაოები დაიწყო, რომელიც ინფრასტრუქტურის მიერ გამოყოფილი თანხით კეთდება და რომლის ღირებულებამ 80,000 ლარი შეადგინა. როგორც სოფლის მაჟორიტარი დეპუტატი ერეკლე მრელაშვილი აცხადებს, აღნიშნული თანხა სოფელში წყლის სათავე ნაგებობებისა და წყალსგასაყვანი მილების გაკეთებას ითვალისწინებს. თავრობის ადმინისტრაციას 80,000 ლარი წყალსადენის შეკეთებისათვის. ეს პროცესული წყალსადენის შეკეთების სამუშაოები ფაქტიურად უკვე დამთავრებულია, ძალიან ცოტა დრო დარჩა და ალბათ ჯერ ახლა ცოტა პრობლემები არის, იმიტომ რომ ამ წვიმების შედეგად კაპტაჟების დაზიანება მოხდა, ჩამორეცხვა მოხდა და ამიტომ ის 250 ტონიანი ბასეინი, რომელიც გაგვაჩნია ჩვენ სათავე ნაგებობა, მაშინ არ ხდება ბოლომდე მისი წყლით მომარაგება. ამას ამ ეტაპზე არის ცოტა პრობლემა, მაგრამ კიდე დაპირება არის და გვირდებიან, რომ დაახლოებით 10,000 ლარი ჭირდება ამ სამუშაოების დამთავრებას და ალბათ ამ 10,000 ლარსაც მოვიპოვებთ. სოფლის მოსახლეობა დღეს შეკრებილია იმ პრობლემებთან დაკავშირებით, რაც გადასაწყვეტია კონკრეტულად წყლის პრობლემა გადასაწყვეტი, იმიტომ რომ კომლის დაახლოებით 300 კომლი ცხოვრობს სოფელში და ყველას არ აქვს წყალი მიყვანილი. ამიტომ ეს პრობლემა ძალიან აქტუალურია და დღეს მთავრობის ინიციატივით ტარდება ყრილობა, რომელზეც უნდა გადაწყდეს ეს აქტუალური პრობლემები. ერთადერთი რაც დღეს ადგილობრივებს აწუხებს, როგორც ყველგან დასაქმების პრობლემაა, თუმცა ჯერათ რომ ისევ როგორც სხვა დანარჩენი, ეს საკითხებიც მალე მოგვარდება. მანამდე კი ფარცხმელები დღევანდელ ხელისუფლებას უკვე გაკეთებული საქმეების გამო მადლობას უხდიან. რა თქმა უნდა, კმაყოფილი ვართ. მართლაც კეთდება და გაკეთდა და აი პატარა სტადიონით, ქსებით, შუქი და ყველაფერი პრობლემა და დიდი დაპირება გვაქვს. ჩვენი რეგიონის გუბერნატორის საკითხი რომ რაღაცა იმ კულტურის სახლში ხედავთ თუ რა მდგომარეობაშია და იქ რაღაცა ბანკეტი, საბანკეტო დარბაზი ის და პირადად მადლობელი მეკარა მთელი სოფელი. შესაძლოა ჩოხატაურში ებრაულმა კომპანიამ ახალი სამედიცინო დაწესებულება ააშენოს. ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. პრეზიდენტ სააკაშვილის ინიციატივით საქართველოში ახალი სადაზღვეო პაკეტია მოქმედდა, რომელიც სადაზღვეო კომპანიებს რეგიონებში საავადმყოფოების აშენებას ავალდებულებს. ჩოხატაურის ხელისუფლებაში ამბობენ, რომ ამ გზით მოქალაქეებს მაღალი ხარისხის სამედიცინო მომსახურებით სარგებლობის შესაძლებლობა გაუჩნდებათ. თუმცა ჩოხატაურელმა მედიკოსებმა ახალი პროექტის შესახებ ჯერ არაფერი იციან. სადაზღვეო კომპანიების ადგილობრივი წარმომადგენლები ხელისუფლების ინიციატივაზე სასაუბროდ მზად არიან. ჩოხატაურის შპს საავადმყოფო პოლიკლინიკის დირექტორი თემურ კოროშინაძე აცხადებს, რომ აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით ოფიციალური ინფორმაცია ამ დრომდე არ მიუღიათ. კოროშინაძე განმარტავს, რომ შესაძლებელია ჩოხატაურში ებრაულმა ფირმამ აიხოპი ახალი საავადმყოფო ააშენოს. ჩვენ დაინტერესებით გავარკვიეთ, რომ სახელმწიფო ტენდერში მონაწილეობა მიიღო და გაიმარჯვა ებრაულმა ერთ-ერთმა ფირმამ, ეს არის აიხოპი, რომელსაც სავარაუდოდ დაეკისრება ჩვენს რაიონში საავადმყოფოს ან რეაბილიტაცია, ან ახალი საავადმყოფოს აშენება. კოროშინაძე ირწმუნება, რომ ახალი სადაზღვეო პაკეტის ამოქმედებისა და კომპანიის ვინაობის დასახელების შესახებ, თუ ვინ ააშენებს ახალ საავადმყოფოს, ჩოხატაურში ცნობილი უახლოეს დღეებში გახდება. როცა რეგიონში ჩამოგზავნებული იყო ბატონი ალექსანდრე კვეტაშვილი, გააჟღერა მან ინფორმაცია, რომ ივნისის